მოგესალმებით, მეგობრებო ყველას. მაინტერესებს ერთხელ კიდევ ვიკითხავ, როგორ ისმის ჩემი ხმა? ხო, ჩვენ უნდა მოწერეთ უკვე კავშირი. როგორ ისმის ჩემი ხმა? როგორ ჩანს ჩემი გამოსახულება? ხო, და დავითხოვ. კარგი. გადაწონე ძიამ წერს, რომ შეიძლება 5 პლუს ის რომ კარგად ისმის. დიდი მადლობა. მას დავიწყოთ საფასების პრეზენტაცია. მეგობრებო, მე გახვალავთ თეთრი ნასტენაშვილი. პროფესიით ვარ მშენებელი ინჟინერი და ჟურნალისტი. სხვადასხვა ლექსში, სხვადასხვა თანამდებობებზე, სხვადასხვა თანამდებობებზე მუშაობდი ჩემს რეგიონში. მაგრამ ამჟამად ჩემი პროფესიიდან ცოტა შორს ვარ დასაქმებული. მე ვარ ქალი ფერმერი. ალბათ მოგეხსენებათ ყველას, გაგონილი გექნებათ, ერთხელ მაინც დედოფლის წყაროს რაიონში, შირაქის ველი, შირაქის ველს უძახიან კიდევ საქართველოს სპორტ ბედას. აი აქ ვარ დასაქმებული, აი ამ შირაქის ველზე, მას 25 ჰექტარი მიწის ნაკვეთი, ვაწარმოებ მარცვლეულ კულტურებს. და ძალიან მომწონს ეს საქმე. სწორედ აი წარმატებულმა ფერმერულმა საქმიანობამ მომცეს საშუალება, რომ დამოუკიდებელი ფინანსების მქონე ყოფილიყავი და მოსულიყავი ინვესტორად ასეთ შესანიშნავ, უნიკალურ, ინოვაციურ ეკოლოგიურ კომპანიაში, რასაც Skyward Community ქვია. დღეს მე ვარ Skyward Community-ში მასტერი და მყავს ჩემი გუნდი. ჩემ გუნდთან ერთად მუშაობ. ამასთანავე ყავს საქართველოში ძალიან ბევრი, 1000-ზე მეტი ინვესტორი. მაგრამ ძველი პარტნიორია და აქცელებს მუშაობას Skyway-ის სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის საქართველოში. ვიესალმები და ყველა წარმატებას ვუსურვებ, ვინც აი ამ კომპანიაში წარმატებით მოღვაწეობს და საქმიანობს. კიდე უფრო მეტ წარმატებას ვუსურვებ. რაც მას შემდეგ რაც გაეცანი ჩემს სიზ, გადავალ პირდაპირ საქმეზე. მეგობრებო, Skyward Community ემსახურება იმ უნიკალური კომპანიის და იმ უნიკალური სატრანსპორტო საშუალების ტექნოლოგიის განვითარებას, რასაც Skyway სინებიანი ტრანსპორტი ქვია. თქვენ ახლა სლაიდზე ხედავთ მხატვარ ფანტასტის მიერ ჯერ კიდევ 100 წლის წინ დახატულ ნახატს, სურათს, რომელსაც წინასწარმე ყოლა, რომ 200 წლის შემდეგ აი ასეთ ციც გზებზე, მსუბუქ ესტაკადებზე ივლიდა ციც ტრანსპორტის ადამიანი. მეგობრებო, ეს სლაიდი სხვა არაფერია, თუ დიდი მოტივაცია ჩემთვის, რომ მოსულიყავი აი ამ Skyward Community-ში და ახლა აღვიხსნით რაკო. ადამიანები მისტროფიან იმისკენ, ფანტაზიის, სურვილის, თავიანთი მწამსის, თავიანთი მომავლის გრძნობით იმისკენ, რაც მალე უნდა ახდეს. თქვენ წარმოიდგინეთ, 10 წლის წინ წინასწარმეტყველა აი ამ ხატვარმა ფანტაზმა, რომ 200 წლის შემდეგ ადამიანი შეძლებდა ცის გზებზე ცის ტრანსპორტის გადაადგილებას. გავხსენოთ უძველესი პერიოდი, როდესაც ადამიანი ზღაპრებში იყენებდა ჩვეულებრივ ფრინავ ხალიჩას. ფრინავი ხალიჩი არ არის, მეგობრებო, თხევანდელი ცის ფრინავია, რომელიც ათასობით კილომეტრს სერავს ძალიან მოკლე დროში. აი ეს ზუსტად ასეთი მოტივაცია ადამიანმა იწინასწარმეტყველა ის, რომელიც უნდა ამხდეს აუცილებლად. ამაზე მეტი მოტივაცია ამ მომენტში მე არ მჭირდება, იმიტომ რომ როდესაც მთელი კაცობრიობა ისწრაფის რაიმე სიახლესთან, მას აუცილებლად მიაღწევს ტექნოლოგია. თუ დავაკვირდებით ტექნოლოგიის განვითარებას და ეს ტექნოლოგიები ძალიან სწრაფად ვითარდება, განსაკუთრებით მეოთხე საუკუნეში და 21 საუკუნეში, ევრიცი სწრაფად მიმდინარეობს აი ესეთი ტექნოლოგიების განვითარება. მაგრამ აი ასეთ ევრისებულ სისწრაფის განვითარება ტექნოლოგიებს შორის Skyway-ის სიმებიან ტრანსპორტს დღეს ანალოგი მაინც არ ახავს. ის ერთადერთი ასეთი გამორჩეული, ასეთი უნიკალური, ასეთი მაღალი
მაჩვენებლების და ასეთი მაღალი შედეგების მქონე. ახლა მოკლედ მოგახსენებ დანარჩენს. აი ასეთი სიტუაცია წარმოიქმნა იმ ხატო ამ ფანტაზმა ასიკლის წინ. ხედავთ აღუამრავ ტრანსპორტს, რომელიც ერთმანეთს ეჯახება, ადამიანები უსაფრთხოდ არ არიან, ისინი შეშინებულები გარბიან ასეთი სიტყვით, როგორმე გადაურჩნენ, ხო, აი ამ საშინაო სიტუაციებს. და განა არახდა აი ამ ხატორის ფანტასტიკ წინასწარმეტ ყველება და უფრო მოკლე დროში, არა 200 წელიწადში, არამედ 100 წელიწადში ახლა ეს მაგალობა განახეთ. რა სიტუაცია, თანამედროვე სიტუაციები არის თანამედროვე მაგისტრალებზე, ქალაქებში, შუა ქალაქის ქუჩებში, საპორტო ზონებში. ხედავთ როგორ არის ტრანსპორტის დახონძრული ეს ტერიტორია, გადაადგილება უჭირს ტრანსპორტს. რიქს ელოდებიან დატოვის და გამოწვევის რიქს ელოდებიან მთელი რიგი ასეულობით ფირმები. ეს ფერხდება საქმე, ფერხდება ბიზნესი, ფერხდება ადამიანის საქმიანობა შემდგომში. მას აი ჩვენ ამ ორიოდე სლაიდით მივხვდით, რომ თანამედროვე ტრანსპორტ, პირველი დონის ტრანსპორტ აქვს რამდენიმე პრობლემა, მათგან გამოყოფი ორს. ესენია სატრანსპორტო გზების გადატვირთვა და უსაფრთხოების არარსებობა. ზუსტად უსაფრთხოების არარსებობა და აი ეს სატრანსპორტო გზებისა და მაგისტრალების გადატვირთვა აძლევს აი ამ პირველი დონის ტრანსპორტს იმ უარყოფით მაჩვენებელს, რომელზეც ადამიანი ფიქრობს, რომ ეს უნდა შეიცვალოს ახლი, სრულიად ახალი ტექნოლოგიით, რომელსაც არ ექნება აღნიშნული პრობლემები. თუმცა ადამიანი მთელი თავისი ცხოვრების განმავლობაში აშენებს გზებს, საავტომობილოს, სარკინიგზოს, სხვადასხვა ფაბრიკებს, ქარხნებს, ეწინააღმდეგება ბუნებას, მასზე ახდენს უარყოფით გავლენას და ბუნებას უკან არჩება. ხედავთ შანგრი-ლას სატრანსპორტო გზას, ნამქერის და ზვავის შემოსაზღვრულ სარკინიგზო მაგისტრალს, ქვიშით დაფარულს ავტომობილო გზას. ფიზიკის კანონია მეგობრებო ეს, რომ ქმედება ტოლია უკუქმედობის და რა ძალითაც აწყავს ადამიანის ბუნებას, იმ ძალით ბუნებაც აწყავს და უკუაქცევს ადამიანის მოქმედებას. მაგრამ ადამიანი მაინც შეუპოვარია და ის აგრძელებს თავის საქმიანობას და აი თავისი საქმიანობით მცენარეებს, ცხოველებს, ფრინველებს, არსებობას და სიცოცხლეს უსპორს და უმოკლებს მეგობრებო. აი ამ სლაიდზე კარგად ჩანს ადამიანის ხელს მის მოქმედებას რა შეუძლია, რა ეკოლოგიური კატაკლიზმები შეუძლია მოხდეს, შესაძლებელია მოხდეს გარემოში და ეკოლოგიაში. ამ სლაიდის შემდეგარე ადამიანებმა როგორ შეიძლება იფიქრო, რომ ადამიანს აი ასეთ გარემოში, აი ასეთ მომწამლელ გარემოში, როდესაც ჰაერში ფრქვევა ასეთი გამონაბოლქვი, შეიძლება აქ ადამიანს სუნთქვა და მის ფილტრს ჯანმრთელ მდგომარეობაში ყოფნა. მე ეჭვეპარება და სწორედ ამიტომაც იზრდება ისეთი დაავადებების აჩვენებლები და პროცენტი, რომელიც ზუსტად აი ასეთი ეკოლოგიურად დაბინძურებული გარემოს შედეგად წარმოიქმნება. მივედით მესამე პრობლემამდე, რომელიც აქვს თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს. ეს არის ზუსტად გარემოს დაბინძურება, მეგობრებო. გარემოს დაბინძურებას ხელს ვერ უშლის თუნდაც ის მცირე რაოდენობით ელექტრომობილები, აი აქ ნაჩვენებია ელექტრომობილები, რომლებიც არიან შედარებით რა თქმა უნდა ნაკლები, მათ არ აქვს გამონაბოლქვი. თუმცა ნაწილობრივ მაინც ეს ელექტრომობილები ნაწილობრივ მაინც იყენებენ ხელმა საათს, თითქმის ნახევარს. ნახევარს ელექტროენერგიის ხარჯზე გადაადგილებიან. თუ შევხედავთ აი ამ სლაიდს, ნახავთ, რომ 91% თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტისა ზუსტად იყენებს იავისეული საწვავს. ეს არის ნავთობი, გაზი, ნახშირი და სხვა. და წარმოვიდგენია, რა დაბინძურებას მისცემს ეს გარემოს და ეკოლოგიას 91% მთელი მსოფლიოს მასშტაბით ტრანსპორტი. ეს არის ასეულ ათასობით, მილიონობით მანქანა და
ის ტრანსპორტი, რომელიც პირველ დონეზე გადაადგილდება. და აქ უსაფრთხოდ გადაადგილდებიან ისინი. რა თქმა უნდა, ადამიანი თავისი ცხოვრების განმავლობაში, განსაკუთრებით ბოლო წლებში, მეოცე საუკუნეში, ცდილობდა, რომ აი ეს პირველი დონის ტრანსპორტი როგორმე აეყვანა მეორე დონეზე. აი სლაიდზე გვაქვს ნაჩვენები. აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მეორე დონეზე გადაადგილდება და მას აქვს საშუალება გადაიაროს ტყეზე, მდინარეებზე, ხეობებზე, ისე რომ შედარებით ნაკლებად დააზიანოს ისინი, რადგან მას ბიჯები აქვს, ხო, და მთლიანად არ ხდება აი ამ გზების გაყვანა მთლიან სიგრძეზე. იყო მონდომებული, იყო ესეთი პროექტი გერმანიაში, მოინდომეს, რომ მეორე დონეზე აეყვანათ ტრანსპორტი, ამ შემთხვევაში ტრამვაი. ეს არის ჩინეთის ტრამვაი, რომელიც ასევე მეორე დონეზე აყვანილებს. რა თქმა უნდა, აი ეს ტრანსპორტი შედარებით ნაკლებად ის იკავებს დედამიწაზე, ანუ ნაკლებად აზიანებს მას, მაგრამ მაინც ისმის კითხვა, რატომ არ განვითარდა ეს ტრანსპორტი მთელი მსოფლიოს მასშტაბით? რატომ არ ყოლა მან მთლიანად განვითარება? რატომ არ დაინერგა ყველა ქვეყანაში? დღეს რატომ არის ეს პირველი დონის ტრანსპორტი ასე ხშირი და რატომ არ არის ესეთი ტრანსპორტის გადაადგილება მგზავრობის და წესების გადაზიდვა? იმიტომ ჩემო მეგობრებო, რომ აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მე ახამდე გაჩვენეთ, ხედავთ როგორ არის დაწერფული ეს ამ სატრანსპორტო საშუალების გადასაადგილებელი გზა, ანუ რელსები, ხედავთ ამ ძიმე კონსტრუქციები, რამდენი მასალად შემცველობა არის აი მის ნაგებობებში, აი რამდენი კაპიტალური დანახარჯი იხარჯება მის ასაგებად, და მიხვდები თუ რატომ არ ყოლა აი ამ ტრანსპორტმა განვითარება. თანაც ჩემო მეგობრებო, როდესაც ტრანსპორტი ასაშენებლად ძვირია, ის ყოველთვის სამგზავროსაც და კეთების გადასაადგილებლადაც ძვირია. აქ უნდა ქონდეს დიდი ფინანსური შესაძლებლობები, რომ ყოველდღურად იმგზავრო ამ ტრანსპორტით და საკუთარ მაჯებელ მოხდეს ფინანსურმა საშუალებამ, მოხდეს აი ამის საშუალება. აი ეს გახდა მიზეზი, რომ არ დაინერგა აი ეს ტრანსპორტი, რომელიც გარეკნულად ძალიან ლამაზიც არის და ძალიან ერთი შეხედვით ძალიან კარგი ჩანს გარემოსთან ზემოქმედებაში. რა თქმა უნდა, არის ასეთი ტრანსპორტი, რომელსაც იყენებენ ფუნიკული ორებზე და საბაგირო გზებზე და ყანას, მაგრამ ეს ტრანსპორტი არ ცვლის სერიოზულად პირველი დონის ტრანსპორტს. მათ არ აქვს საკუთარი ძრავა, მათ არ აქვს საკუთარი ძრავა და მხოლოდ და მხოლოდ სტადიონებით დაჭიმბვით გადაადგილდებიან. მივედით იმ დონემდე, მივედით იმ სიტუაციამდე, რომ თანამედროვე პირველი დონის ტრანსპორტს აქვს ძალიან ბევრი პრობლემა. ამას კიდევ ემატება ასევე ხარჯები, საწვავის ხარჯები, ანუ ენერგეტიკული დანახარჯები. საბოლოოდ 4 ძირითადი პრობლემა იკვეთება. და სწორედაც აი ამ პრობლემების გათვალისწინებით იყო აუცილებელი შექმნილიყო ისეთი დონის ტრანსპორტი, რომელიც აი ამ გამოწვევებს უპასუხებდა და დადებითად გადაწყვეტდა აი ამ პრობლემებს. ასეთი ტრანსპორტი ახლოს დამეგობრებო დღევანდელი SkyWay სიდიდიანის ტექნოლოგია, რომლის განვითარებასაც ჩვენ ვიმსახურებით საქართველოში. რა არის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია? ეს არის ტექნოლოგია ჩქაროსნული, ეს არის ტექნოლოგია, რომელსაც არ სჭირდება არანაირ საწვავი გმის გადასაადგილებლად. არის კომფორტული, არის ვიზუალური, არის ლამაზი, ტექნიკურად გამართული, ყველა კლიმატზე მორგებული, მას არ ყავს მემანქანე, მას არ სჭირდება ყოველდღიურად, ყოველსაათმობრივი საწვავი, მასში არის აკუმულირებადი სისტემები, რომლებიც ელექტროენერგიას წარმოქმნიან მზის ენერგიიდან და აი ამ მზის ენერგიიდან მიღებული ელექტრული ენერგიის საშუალებით გადაადგილდებიან უნიკალურ სატრანსპორტო გზებზე, რომელსაც სიმებიანი რელსები ეწოდება. სწორედაც მეგობრებო, რომ აი ამ უნიკალური ეკოლოგიური ინოვაციური ტრანსპორტის გენერალურ კონსტრუქტორს, ბატონ ანატოლი ონესკის ეკუთვნის ეს გამონაცემი, აი ეს ციტატა,
ჩვენ ვქმნით სატრანსპორტო ინფრასტრუქტურულ დარგს, რომელიც პოტენციალით არ ჩამოუვარდება ისეთ დარგებს, როგორიც არის საავიაციო, სარკინიგზო, ავტოსატრანსპორტო. და მართლაც მეგობრებო, აი ეს არის სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგია. სახეც რომ ვიზუალურად როგორი შესახებია, როგორი სუბუქი არის ნასალების მიხედვით შემცველი, ადვილად ასე შენებელი, მისი ბიჯები ძალიან დიდ მანძილზე არიან დაშორებული. საერთოდ არ ახდენენ ეკოლოგიურ გავლენას და დედამიწის ლანდშაფტს არ აზიანებენ, იმიტომ რომ ძალიან ცირე ადგილებში სჭირდება აი ამ ტრანსპორტს, აი ნახეთ აი ამ ბიჯებში, აი ამ ბიჯების ჩამონტაჟება, ჩაანკერება დედამიწაზე, მიწის წიაღში. ამიტომ ის ნაკლებად გზას იკავებს დედამიწაზე, ნაკლებად აზიანებს მას, თითქოს ნულამდეა დაყვანილი ეს დაზიანება და სამაგიეროდ არის ჩქარი, ჩქაროსნული. შესაძლებელია განავითაროს 150 კმ/სთან 500 კმ/სთამდე სიჩქარე. არის როგორც სამგზავრო, ასევე საპირკეთ ტრანსპორტი. ეს უნიკალური ტრანსპორტი იწოდება სიმებიან ტექნოლოგიად. მაინც რა არის სიმები? აი ეს არის სიმები, რომელსაც სატრანსპორტო და რომელსაც მოძრაობს ჩვენი ტრანსპორტი. სიმებზე ყოველთვის ჰქონდა ადამიანს წარმოდგენა, ხედავთ აი ამ ფოტოებზე, რომ ადამიანი იცნობს სიმებს და მისი გამოყენებას მისთვის უცხო არ არის. ანალოგიურად აი ამ სლაიდზე ნაჩვენებია ხიდი, რომელზეც გვაქვს შეგვიძლია წარმოვიდგინოთ სიმებად ვანტები, ანუ ბაქირები და ასეთი სატრანსპორტო საშუალება, კაივე სატრანსპორტო საშუალება, ზუსტად აი ამ სიმებზე, სიმებიან სატრანსპორტო გზაზე გადაადგილდება. მე როდესაც სიმებიან სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე საუბრობ, ძალიან ფართოდ ვხსნი ხოლმე აი ამ სლაიდს, აი ამ ნახატს, მაგრამ ეს მოკლედ აღნიშნავ. ნახეთ, შევადაროთ ორი სახეობის ტრანსპორტი. ერთი პირველი დონის ტრანსპორტი, ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალება, თუნდაც საავტომობილო ან თუნდაც სარკინიგზო ტრანსპორტი და შემდეგ მეორე, აი სკაივეის სატრანსპორტო საშუალება, რომელიც აი აქ მაღლაც ძინზე ძინებიან გზაზე იმოსავს. როდესაც გვინდა რომ ავაგოთ გზა, რომელზეც გაიძეს ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი, აუცილებლად ა და ბ წერტილებს შორის ეს მანძილი უნდა მოვასწოროთ. ამავესაც ეს ბროლი მოვწრათ, აი ეს ფიცკავსი ფერდობი, აი აქ ყავზე გადავიყვანოთ, უნდა გადავატაროთ ძვირად ღირებული, ძალიან დიდი მასალების და ადამიანური რესურსების შემქმნელი შემცველი ხიდი, რომელიც არ ბეჭდება იაფი ყველა შემთხვევაში. და როდესაც ეს ადგილი მოსწოს და გაუჩელოთ, მე უნდა დაიგოთ საავტომობილო გზა, ეს იქნება ბეტონის, ეს იქნება ასფალტის, ან სარკინიგზო მაგისტრალი. ორივე შემთხვევაში, უბრალოდ სამივე შემთხვევაში, საქმე გვაქვს ძალიან დიდ ხარჯებთან, დიდ მატერიალურ დანახარჯებთან, დიდ ადამიანური რესურსების დანახარჯებთან. მაგრამ როგორი სიტუაციაა, როდესაც ჩვენ სკაივეის ტრანსპორტს ვავითარებთ? სკაივეის ტრანსპორტს ტოსინებიანი ტრანსპორტის გზა. მხოლოდ ან მხოლოდ აწერტებსა და ბეჭდებს უნდა ჩავაანკეროთ ჩვენ ეს ბიჯები და მასზე გავდოთ სატრანსპორტო საშუალების გზა. აი ეს არის მთელი მატერიალური დანახარჯები, მთელი ადამიანური რესურსების დანახარჯები მის მშენებლობის დროს. რა თქმა უნდა, ჩანს, რომ ძალიან მარტივია ჩვეულებრივ პირველი დონის ტრანსპორტის გზასთან შედარებით აი ამ ჩვენი სიმებიანი სატრანსპორტო ტექნოლოგიის ქცის მშენებლობა და რამდენადაც იაფი ჩდება
აი ამ ფის შენებლობა იმდენად ჩემო მეგობრებო იმდენად იქნება იაფი მასემსავრობა ძალიან ხშირად როდესაც ადამიანები ველაპარაკები ხოლმე კაივე სატრანსპორტო ტექნოლოგიაზე და ისინი მათ აბსოლუტურად რომ ჩადონ აი ამ ინვესტიციები კაივე სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებისთვის ასევე ხოლმე ასეთ შეკითხვას კი მაგრამ რა გარანტია მაქვს რომ აი ეს სატრანსპორტო ტექნოლოგია განვითარდება და ჩემი ჩადებული თანხა მე დამეთვონდება მოგედი და არა და არ დავკარგავ მას ჩემო მეგობრებო ყველანაირი мотиваცია და ყველანაირი ამ შემთხვევაში გარანტია თვითონ ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაშია იმიტომ რომ ეს იმდენად მარტივი, იმდენად მიმზიდველი, იმდენად ადვილად ასაშენებელი, იმდენად მოხერხებული და იმდენად ძალიან განსაკუთრებულია თავისი თვისებებით, თუნდაც იმიტომ რომ ის არის ეკოლოგიური, რომ ის არის ხმარს ნებისმიერი სახის დაცვას, თქვენ წარმოიდგინეთ, რომ მას სჭირდება ელექტროენერგიის საწავი, ელექტროენერგია ენერგიის საწავი, რომელსაც გამოიმუშავებენ ელექტროსადგურები. ანუ ეს დამოუკიდებელი სატრანსპორტო საშუალებაა, რომელიც დამოუკიდებელ ყოველნაირად დამოუკიდებელ საწავს მოიხმარს. და რატომ არ განვითარდება თქვენი აზრით და ვინმეს აზრით ეს ტექნოლოგია, როდესაც ასეთი მარტივია, ასეთი ლამაზია, ასეთ ტექნიკურად სრულყოფილია, არ სჭირდება საწავი, არაბინძურებს გარემოს პირიქით, აცოცავს მას გარემოს ეკოლოგიას. აი ზუსტად გარანტია არის თვითონ ამ მომხმარებელს წინადადებაში, თვითონ აი ამ კომპანიის პროდუქტში, რადგან ის არის გარანტი თვითონ რომ ადამიანი ვინცაც ჩადებს თავის ინვესტიციას, არ დაკარგავს თანხას და პირიქით. აი სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების შემთხვევაში 10ჯერ, 20ჯერ, 50ჯერ და შეიძლება 10ჯერაც მეტი მოგება მიიღოს თავისი ჩადებული თანხის მესაძეთ. ეს იქნება იმ შემთხვევაში, როდესაც Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია და თვითონ ეს კომპანია გავა საერთაშორისო ბირჟაზე და მისი აქციების ფასი რა თქმა უნდა არ დარჩება მინიმალურ დონეზე. მინიმალური ღირებულება მისი ერთი აქციის იქნება $1. და რამდენადაც განვითარდება ეს კონსტრუქცია და ეს სატრანსპორტო გზები და რამდენადაც მეტი ფასი გაიღებს სოფლის ფერმებში, მე თვითონ აიწერს აი ამ ტექნოლოგიის აქციები და მით უფრო მეტ მოგებას და მეტ დივიდენდს ნახავს ყოველი ადამიანი, ვინც აქ ჩადო თავისი შრომით შექმნილი თანხები და ის ადამიანი, ყველა ადამიანი, ვინც აი აქ მოვიდა ინვესტორად, აუცილებლად იქნება ტექნოლოგიის წილის მონაწილე აი ამ კომპანიაში, ჩემო მეგობრებო და ასეთ უნიკალურ, ასეთ მსოფლიო დონის კორპორაციის წილის მფლობელი იყო, ეს ძალიან დიდი საქმეა. ეს არის ძალიან დიდი გადაცმული ნაბიჯი. უკეთესობისკენ, ცხოვრების უკეთესად მოწყობისკენ, მთელი მომავლის ოჯახის და მთელი შთამომავლობის მომავლისთვის. და გარდა ამისა, თავი დავენებოთ იმას, რომ მივიღებთ აუცილებლად ფინანსურ შემოსავლებს. ამასაც რომ თავი დავანებოთ პირველ რიგში, უდიდესი შემოსავალი იქნება ის, რომ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარების და დანერგვის აუცილებლად გაუმჯობესდება გარემო და ეკოლოგია. ჩვენ თვითონ, ჩვენი ოჯახის წევრები, ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა იცხოვრებს ისეთ გარემოს და ისეთ ეკოლოგიურ პირობებში, რომ შეძლებს ჯანმრთელი ცხოვრების წესით იცხოვროს. მას არ შეაწუხებს ის დაავადებები და ის ქრონიკული დაავადებები, რომელიც დღესდღეობით აი ასეთ გაუსაძლის ეკოლოგიურ გარემოში აწუხებს ადამიანებს. შაშან გაზაფხულზე იყო ასეთი ინფორმაცია გავიდა ტელევიზიაში და ასევე ინტერნეტში, რომ თუნდაც ქალაქ თბილისში დაახლოებით 1 მეტრის სიმაღლეზე იმდენი მძიმე მეტალია ჩაწოლილი, იმდენი მომწამლელი ნივთიერებაა ჩაწოლილი, აი ყოველგვარი მოძრავი ტრანსპორტის მანქანებიდან გამონაბოლქვი, რომ როდესაც პატარა ბავშვებს ვაცილებთ ჩვენ,
ხელჩაკილებულები ან საბავშვო ეძლებით, ისინი კი არ ჯანსაღდებიან პირიქით, მეგობრებო ისინი იწამლებიან და ისინი იმუთებენ სხვადასხვა დაავადებებს. იყო მონაცემები, რომ თბილისში 0-დან 3 წლამდე ბავშვების კანცეროგენული, ანუ კიბოშემცველი დაავადებები გარკვეული პროცენტითაც გაიზარდა. ყველაფერს რომ თავი დავანებოთ და ყველაფერ შემოსავალს რომ თავი დავანებოთ, ჩვენ მივიდეთ კეთილშობილურ ადამიანობს შემოსავალს იმ მხრივ, რომ ჩვენ დავნერგა სუფთა ეკოლოგიურად სუფთა ტრანსპორტ და ტექნოლოგიას. უკვე დიდხანს ვაპარებობ ამ ტექნოლოგიის მაჩვენებლებზე და მოთხოვნებზე, მაგრამ ადამიანებს აინტერესებს მაინც რა არის ძირითადი აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიაში, რა არის ის გზა, ის სიმედიანი გზა, რადგანაც მოძრაობს ტრანსპორტი. ნახოთ ეს სლაიდი, მეგობრებო. აი აქ არის ნაჩვენები ამ ტექნოლოგიის რელსი, სიმედიანი რელსი. ხედავთ სიმედიანი რელსის შიგნით შუაგულში, ცარიელ ადგილში, როდესაც ცარიელი ადგილი იყო ჯერ, სანამ ის შეისებოდა, მოთავსებულია წინასწარ დაჭიმული სიმები, რომელსაც აფიქსირებს აი სპეციალური შემავსებელი და მას გამძლეობას მატებს, მთლიან ადამიანის გამძლეობას მატებს და ხმაურს ახშობს მას ზევიდან მასზე სატრანსპორტო საშუალების მოძრაობის დროს. ეს არის უნიკალური გზა, ეს არის უნიკალური გამოგონება, რომელიც სწორედ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის გადასაადგილებლად გამოიყენება. და ასეთი გზა ჩვენ გვაქვს სამი სახის. აი პირველი, ეს არის ზედა არეს, ეს არის ნახევრადხისტი, ხისტი გზა და დრეკადი გზა. და ესენი შეგვიძლია ჩვენ აი ამ სლაიდზე ძალიან კარგად ვნახოთ. აი ის რის ნაჩვენებია დრეკად გზაზე მოძრავი სატრანსპორტო საშუალება, ეს არის ნახევრად ხის გზაზე მოძრავი ტრანსპორტი. ხოლო რაც შეეხება ხის გზას, ეს უნიკალური გზა, აი მაგალითად ეს უნიკალური გზა, აი ეს სლაიდი, აი ფოტო გადაღებული არის მარია გორკაში, ბელორუსიაში, მინსკთან ახლოს მდებარე პატარა სამხედრო ტიპის დასახლების ქალაქში, სადაც Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია თავისი ეკოტექნოპარკი აქვს გაშენებული. ეს არის ხისტი გზა. და მინდა გაჩვენოთ და მინდა ვთქვა, სიამაყით აღნიშნო, რომ აი ეს ტრანსპორტი, რომელიც მაღლა მოძრაობს, სადაც გადაასხდება 500 კმ/სთ სიჩქარით, ხოლო ეს ტრანსპორტი დაბლა მოძრავი გადაასხდება 150 კმ/სთ-იანი სიჩქარით. ეს უნიკალური შესაძლებლობების ტრანსპორტია. ასეთი ჩქარი ჩქაროსნულად გადასაადგილებელი, ასეთი მართველი, ასეთ ეკოლოგიურად სუფთა. და როდესაც ტრანსპორტი ინერგება ახლიდან და მსოფლიოს ქვეყნებში უნდა აშენდეს, რა თქმა უნდა, მას ჭირდება აუცილებლად ყველანაირი გამოცდები, ყველანაირი ტესტირებები. ის უნდა აკმაყოფილებდეს იმ მოთხოვნებს, რომ ადამიანმა მასზე უსაფრთხოდ იმგზავროს და ამასთანავე გადაადგინდეს უსაფრთხო წესები. როგორ უზრუნველყოფს აი ეს Skyways ტრანსპორტი, რომ გადაადგინდეს ეს ტრანსპორტი მაღლა ცაში და როგორ უზრუნველყოფს ეს ადამიანების ამ შემთხვევაში უსაფრთხოებას? აი ეს ნაჩვენებია სლაიდზე, ნახეთ. აი ეს არის რა თქმა უნდა სიმედიანი ტრანსპორტი, ეს არის გზა სიმედიანი ტრანსპორტის რელსები. მაღლა ამ რელსებზე მოძრაობს ტრანსპორტი, სატრანსპორტო საშუალება, რომელსაც აქვს ორივე მხარე და ნახეთ, მარცხნიდან ესე მარცხნიდან მას აქვს ჩამონტაჟებული სისტემა, რომელიც რელსებიდან გადასვლისგან იცავს მას და ბუნებრივია, თუ რელსებიდან გადასვლას იცავს ისეთი სისტემა, ავტომატური სისტემა და არაბლის საშუალებას, რომ სატრანსპორტო საშუალება გადავიდეს რელსებიდან, აქედან ჩანს, რომ დაცულია ამ მოძრავი ადამიანის უსაფრთხოება და აქ მოძრავი კლასების უსაფრთხოება. ისინი სხვა კითხვები. ჩვენ დღემდელი პრობლემები, რომლებიც აღვნიშნეთ, თქვით, რომ მოთხის სახის პრობლემა იყო, ერთხელ ძალიან სწრაფად გავლინეულებ კიდევ აი ამ პრობლემებს, ეს არის სატრანსპორტო ქსელის გადაწყვეტა, ეს არის უსაფრთხოების არარსებობა,
გარემოს დაბინძურება და დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, ანუ დიდი საწვავის დიდი დანახარჯები. აი ამ გამოწვევებს როგორ უძღვება, როგორ რეალიზაციას უკეთებს SkyWay-ის ტრანსპორტს. ანუ რატო არის დღევანდელი SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია მაღალ დონეზე, ისეთ მაღალ დონეზე, რომ ის ყველა მაჩვენებელში სჯობნის პირველი დონის ტრანსპორტს, თუ კი რაიმე სახის ტრანსპორტი გადაადგილება დედამიწაზე. ეს იქნება მონორელსი, ეს იქნება ჩვეულებრივი მატარებელი, ეს იქნება მეტროს მატარებელი, ჩვეულებრივი სატვირთო გადაზიდვები და ჩვეულებრივი ავტომანქანები და ასევე თვითმფრინავიც კი. შენ შემდეგ სლაიდში გვექნება ყველა სახის მაჩვენებელზე, აი ამ ყველა სატრანსპორტო პირველი ზონის სატრანსპორტო საშუალებასთან შედარება. მაგრამ აქ მინდა ძირითადად ეხლა პირველ რიგში განვითარო ეს საკითხი, რასაც ეძახიან სახმელეთო ტურბულენტობას, ანუ აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტს. როდესაც აი აქ ნაჩვენებია სლაიდზე ორი მაგალითი, ეს არის სიმებიანი ტრანსპორტი, ეს არის მაღლა ნაჩვენებია სიმებიანი ტრანსპორტი, ისიც გაჩვენებს დაბლა, ეს არის ჩვეულებრივი ავტომანქანა პირველი ზონის ტრანსპორტი. მეგობრებო, აქ რა ხდება? როდესაც ტრანსპორტი გადაადგილდება პირველ დონეზე, არა აქვს მნიშვნელობა პირველ დონეზე გადაადგილდება, მეორე შემდეგ მეორე დონეზე თუ ჰაერში, არა აქვს მნიშვნელობა, მას აუცილებლად წინ ხვდება მას ჰაერის წინააღმდეგობა. აი ორივე სახის ტრანსპორტი წინ ხვდება ჰაერის წინააღმდეგობა. მაგრამ აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებებს აქვს იმდენად აეროდინამიკური ფორმა, რომ მასზე არ მოქმედებს ეს სახმელეთო ტურბულენტობა. ანუ ის კოეფიციენტი, რასაც ჩვენ ვეძახეთ აეროდინამიკური წინააღმდეგობის კოეფიციენტს, არის 6-ჯერ და მეტჯერ დაბალი ჩვეულებრივ ავტომანქანის, აი იგივე მაჩვენებელთან შედარებით. და წარმოიდგინეთ, რომ როდესაც მანქანა მოძრაობს, წინ ხვდება, რათი როგორც აღნიშნეთ, ჰაერის წინააღმდეგობა. აუჩქარებს ტრანსპორტი ეს მანქანა, გაიზრდება წინააღმდეგობის მაჩვენებელი. გაიზრდება წინააღმდეგობის მაჩვენებელი და აუჩქარებს ტრანსპორტი, გაიზრდება საწვავის ხარჯი. და რადგანაც SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებებში ეს ტურბულენტობა, სახმელეთო ტურბულენტობა არ მოქმედებს, შესაბამისად დაბალია ის საწვავის დანახარჯები, რასაც ის გამოიყენებს თავისი მოძრაობის დროს. და თუ ამას არავე ვიტყვით, რომ როგორც წევენ ზეღან აღნიშნეს ძევით, რომ SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალება არ მოიხმართ არანაირ წიაღისეულს, მას არ სჭირდება ყოველდღიურად და ყოველსაათზე და ყოველ რაღაც გარკვეულ პერიოდებში საწვავის შევსება, უნდა ჩავთვალოთ და უნდა დავწუნდეთ, რომ ეს ტრანსპორტი არის მომგებიანი საწვავის ხარჯების მხრივ. ანუ მას არ აქვს დიდი ენერგეტიკული დანახარჯები, როგორც წევენ ჩვენ ვთქვით, აი ამ დიდ ენერგეტიკულ დანახარჯებზე მეოთხე პრობლემაში. შემდეგ სლაიდზეც ნაჩვენებია ორი სატრანსპორტო საშუალების შედარება. ამაზე მოკლედ ვიტყვი, რომ აი აქ ნაჩვენებია საწვავის კარტი, რასაც ისინი მოიხმარდნენ, თუ კი ეს ტრანსპორტი იმოსავლებს საწვავის ჩვეულებრივი ხევადის საწვავით. მაგრამ ვიცით, რომ საწვავი არ სჭირდება ხევადის სახით, ამიტომ სწრაფად გავუვლი აი ამ სლაიდს. აქ კიდევ არის ასეთი შედარება იმ მხრივ, რომ დანახარჯების მხრივ, მატერიალური დანახარჯების მხრივ, როდესაც იგება ჩვეულებრივი სატრანსპორტო საშუალების გზა და როდესაც იგება უნდა აიგოს SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალების გზა. რადგანაც ნახაზი და მე დაჩვენეთ და მოკლედ ავხსენე, მაგრამ აი აქ ვიზუალურად სლაიდების სახითაც ნახეთ, რა დიდი უზარმაზარი სამუშაოები უნდა შესრულდეს, როდესაც პირველი ზონის ტრანსპორტის საავტომობილო ტრანსპორტის გზას ვაგებს. უზარმაზარი მიწის სამუშაოები, გადატანის სამუშაოები, მოტკეპლის, მობეტონების, მოასფალტების სამუშაოები. ამასთანავე შესაძლებელია, რომ ისეთ ადგილას გაიაროს გზამ, თუნდაც საავტომობილო და თუნდაც სარკინიგზო გზამ ისეთ ადგილას გაიაროს, რომ კლდეების აფეთქება იყოს საჭირო. ხშირად ჩვენ ხედავთ, რომ გვირაბებში გადის ეს ტრანსპორტი, ამიტომ გვირაბებში აფეთქება ხდება ადამიანს და ყოველგვარი ასეთი ჩარევა ზვირად უწდება
დედამის ძირად უჩდება მის ლანდშაფტს, მის ეკოლოგიას, მის გარემო პირობებს. აი ის ლაიდი, რომელსაც ფეგანს აქვს, აი აქ სხვადასხვა გრაფიკების სახით მოცემულია სხვადასხვა მაჩვენებლები, რაშიც კალიეი სატრანსპორტო ტექნოლოგიას ჯოხლის ყველა სახის პირველი ზომის ტრანსპორტს. ნახეთ, აქ არის კაპიტალური დანახარჯები, საექსპლუატაციო ხარჯები, ენერგიის დანახარჯები, ანუ საწოლის დანახარჯები. არის გარემოს დაბინძურების მაჩვენებელი, არის საავარიო სიტუაციების მაჩვენებელი და ხედავთ, რომ SkyWay-ის ტრანსპორტი აღნიშნულია მწვანე ფერით. აი, ნახეთ, რაც დაბალი მაჩვენებელი და დაბალი გრაფიკი აქვს SkyWay-ის ტრანსპორტს. ეს იმას ნიშნავს, რომ აი ამ მაჩვენებლებში, ყველა ამ დანახარჯებში, ეს კაპიტალურ დანახარჯებში, საექსპლუატაციო ხარჯებში, საწოლის ხარჯებში, თუნდაც ბუნების და გარემოს დაზიანებაში და ავარიო სიტუაციებში ძალიან ძალიან ძლიერი მაჩვენებელი აქვს. იმასთან შედარებით, რომელიც ეხა აღნიშნე, აი აქ არის საავიაციო ტრანსპორტი, მეტროს ტრანსპორტი, ასევე ჩვეულებრივი ტრამვაის ტრანსპორტი, ჩვეულებრივი საკრეფო მანქანები, მონორელსი, რკინის და ყლის ტრანსპორტი და სხვა მრავალი ტრანსპორტი, საკაბელო ტრანსპორტი და სხვა. ყველა მაჩვენებელში SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებას ჯობნის და მაღალ დონეზეა ვიდრე ჩვეულებრივი პირველი დონის ტრანსპორტი. ერთადერთი, რაშიც მაღალი მაჩვენებელი აქვს გრაფიკზე, ეს ზუსტად არის მისთვის ასევე კარგი და დამახასიათებელი, რომ ის ჯობნის ყველა სახის ტრანსპორტს. აქ ჩვენ გვაქვს გამტარუნარიანობა. ანუ ერთი და იგივე დროში, ერთი და იგივე მარშრუტში SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია გადაიზიდავს გაცილებით ბევრ პროცესს და გადაიყვანს გაცილებით ბევრ მგზავრს უდრის სხვა საშუალებები. აი ამ ზუსტად გამტარუნარიანობაში მას მაღალი გრაფიკული მაჩვენებელი უჭირავს. და ჩვენ მივედით იქამდე, რომ ქეის მდგომარეობით უკვე არსებობს 11 სახეობის სატრანსპორტო საშუალება SkyWay-ის ტრანსპორტში. მეგობრებო, 10-დან 7 არის სამგზავრო დანიშნულების, ხოლო 4 არის ჩვეულებრივ საკეთო გადაზიდებისთვის. საკეთო გადაზიდებში არის როგორც მძიმე წესდები, ისე მსუბუქი წესდები. და ცოტა ადრე გესაუბრებოდით, როდესაც იყო ფოტო სურათი, სლაიდი იყო დაგებული მარინა გორკის შესახებ, აი ამ ეკოტექნოპარკის შესახებ, რომ აი აუცილებელია, რომ ტრანსპორტ კონდეს გავლილი ტესტირებები, გამოცდები და სერტიფიცირებული იყოს ის ტრანსპორტი, რომ დაინერგოს ნებისმიერ ქვეყანაში. ხო, აი ზუსტად აი ეს სლაიდი აღნიშნავს მაგას, რომ SkyWay-ის ტრანსპორტს აქვს ძალიან სერიოზული განაცხადი გაკეთებული ამ კუთხით. ანუ მისის ტრანსპორტის სატრანსპორტო სახეობები როგორც სერტიფიცირებულია და ელოდება მსოფლიოში მხოლოდ მის დანერგვას. ეს არის 83 სერტიფიკატი, 83 სახეობის პატენტი, რომელიც SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალება მიიღო 19 ქვეყანაში. და წარმატებით აქცელებს აი ამ ქვეყნების მოცვას, რომ ყველა ქვეყანაში კონდეს მას აი ეს თავისი პატენტი. რა თქმა უნდა, ანატოლი იუნიცკი, რომელიც არის გენერალური კონსტრუქტორი აი ამ უნიკალური ტექნოლოგიის, რა თქმა უნდა, ის მარტო ერთი ადამიანი, როგორ შეძლებდა ამხელა კომპანიის განვითარებას. მან უდიდესი სამუშაო შეასრულა. მან შექმნა ეს ტექნოლოგია. მან ქაღალდზე გადაიტანა, დაამუშავა და ყველა სახეობაში, ყველა დეტალი მიიყვანა ტექნიკურ სრულყოფამდე. მაგრამ ამას ყოველთვის რეალიზაციის ჭირდებოდა შემდგომ ცხოვრებაში და რეალიზებას ჭირდებოდა წინამდებში, რეალობაში. აი ამიტომ ზუსტად რამდენიმე წლის წინ შექმნა ასეთი კომპანია, იუნესკოს ბრენდ ტექნოლოგი, რომლის სათაო ფიზიკარ განლაგებული
ბელორუსიაში ქალაქ მინსკში. მასში უამრავი ადამიანი, 1000-ზე მეტი ადამიანი მუშაობს და მოღვაწეობს. ესენი არიან ძალიან განათლებული ინჟინერ-ტექნიკური კადრი, მაღალ კვალიფიციური კადრი, რომელიც ეხმარებიან ბატონ ანატოლი იონესკის, რომ აი ეს ტექნოლოგია განვითარდეს და შეიქმნას. საკუთარი საწარმოც აქვს აი ამ კომპანიას, იონესკის ტრეკ ტექნოლოგი კომპანიას. და აი ეს 11 სახეობის ტრანსპორტი, რომელიც ეღანე გაჩვენეთ სლაიდებზე, მათგან 7 სამგზავრო და 4 სატვირთო, ზუსტად აი ამ კომპანიის საკუთარ საწარმოში შეიქმნა. აი ამ მაღალ კვალიფიციური და მაღალ ტექნოლოგიურ, მაღალ კვალიფიციური კადრების და მაღალ ტექნოლოგიურ გარემოში შეიქმნა ეს ტრანსპორტი. და მარინა გორკას პარკი, ეკოტექნოპარკი არის უნიკალური დღეის მდგომარეობით, იმიტომ რომ მაი ამ ეკოტექნოპარკში არის განლაგებული 5 სატრანსპორტო საშუალების გზა. აქ არის რამდენიმე კილომეტრიანი ტრასები, რომელზეც თავისუფლად გადაადგილდება ეს ტრანსპორტი, როგორც სატვირთო, ისევე ჩვეულებრივ სამგზავრო ტრანსპორტი. ზაფხულობით აგვისტოს თვეში აქ ტარდება უნიკალური დღესასწაული, რომელსაც ეკოფესტი ეწოდება. აი ამ ფესტივალზე 1000-ობით, 10000-ზე მეტი ადამიანი ჩამოდის და აი აქ ნახულობს ამ უნიკალურ ტექნოლოგიას, ზება მაშინ საკუთარი ხელით ეძება. მუზეუმში ნახულობს მის განვითარების ისტორიას. ელემენტარულად ადამიანები მოდიან თავიანთი ოჯახის წევრები, გახარებულები, ბედნიერები, ისინი ინვესტორები არიან, ისინი იმ მრავალ ათასიან არმიას ეკუთვნიან, რასაც Skyward Communities ინვესტორობა ჰქვია. ჩემო მეგობრებო, Skyward Communities უკვე 900 მილიონზე მეტი ინვესტორი ყავს, მას ყავს როგორც მსხვილი ბიზნესმენები ინვესტორებად, ისე ჩვეულებრივი ჩვენაირი ადამიანები, რომლებსაც საშუალება მისცეს Skyways სატრანსპორტო ტექნოლოგია, აი ამ Skyward Communities-მა, რომ თავისი დანაზოგები ჩაედოთ ინვესტიციების სახით და ეზრუნათ თავიანთ საკუთარ მომავალზე, გაეუმჯობესებინათ თავიანთი ფინანსური მდგომარეობა ახლო მომავალში. და ეს არის ზუსტად ის სიტეთე, რასაც ჩვენ ველოდებით აი ამ ტექნოლოგიიდან, რასაც ჩვენ ვაკეთებთ. ეს ყველაფერი არის აი ამ კომპანიის და აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებაში. თუმცა ეს დღევანდელი რეგიონი მოწოდებულია იმისკენ, რომ მოისმენოს ფერმა სტომარმა, აქციონერმა, პარტნიორმა, მოასმენინოს თავის მეგობრებს, თავის ახლობლებს, თავის ნათესავებს, რომ მათ გაიცნონ ეს კომპანია, მათ გაიცნონ ეს უნიკალური ტექნოლოგია, მათ შეიყვანონ ეს ტექნოლოგია, მათ დაუჯერონ აი ამ ტექნოლოგიის განვითარებას და თავიანთი ცვლილებები შეიტანონ ამ ტექნოლოგიურ საქმეში. ჩემო მეგობრებო, ამდენი საუკუნის მერე მაინტერესებს ხომარ გავიდა რომელიმე, ხომარ დაინტალეთ, ხომ კარგად ისმის ისევ ჩემი ხმა, იმიტომ რომ უკვე რამდენი წუთია და ახლობით 40 წუთი გავიდა ალბათ რაც ვაპარაკო და მაინტერესებს ყველაფერი ვიქცია თუ არა, იქნებ რომელიმე მომცეს კიდევ უკუ კავშირი და ისევ გავაქცევებს მეგობრებო. ფელოტებით შეიძლება? დამიწერეთ ფილმე, სანამ გავაქცევებ. იქამდე მე ჩავთავ სხვა სლაიდს. სანამ თქვენგან მივიღებ უკუ კავშირს. კარგი ხატუნამ ეთო, დიდი მადლობა აი ამ შეფასებისთვის და ასეთი უკავშირისთვის. ეს არის, ეს სლაიდები არის ფოტოებისგან დამზადებული, რომელიც გადაღებულია მარინა გორკაში, ეკოტექნოპარკში, სადაც ზუსტად მე ვიხარებ ხედავ, რომ ტარდება ხოლმე ეკოფესტივალი აგვისტოს თვეში სამხოში. აი ეს სურათი, ეს ფოტო ძალიან მიყვარს, იმიტომ რომ ამ ჩვენი გუნდი ვართ გამოსახული სლაიდზე, აი ამ ფოტოზე, და ეს ჩვენ მიდივართ ყოველ წელს მან და ახლიდან გეცნობით ყველა სიახლეს, რაც იმ დროის იქნება. მაგალითად 2019 წელს როცა ვიყავი ეკოფესტივალზე,
არ იყო 500 კმ/სთ-იანი სატრანსპორტო საშუალების გზა გამონტაჟებული და ეს ტრანსპორტი მაშინ არქვა, მაგრამ რაც დიდი სიხარული იყო, შარშან 2019-ში, როდესაც აგვისტოს თვეში ჩავედით ეკოფესტივალზე და დაგვხვდა უკვე 500 კმ/სთ-იანი მატარებელი. აი, იმდენად იყო ეს გასახარებელი, რომ სლაიდზე ფოტოზე აღწევდეს ჩვენ ერთი ნაწილებად ჩვენი გონდეს, რომელიც აქ სეირნობის და ვათვალიერების სიახლეს. და აი მაღლა ზუსტად აი ეს ტრანსპორტი არის, თქვათ ეს შორის უნიკალური ფოტოა, იმიტომ რომ ერთმანეთს მოპირისპირე მიმართულებით მოძრაობდა ეს ტრანსპორტი. აი ეს 500 კმ/სთ-იანი სიჩქარეს ტრანსპორტი მოძრაობდა აი ასეთი მიმართულებით, ხოლო შემდეგ ქვედა ტრანსპორტი მოძრაობდა პირიქით შეხვედრა. და შემთხვევით აი ამ ფოტოს გადაღების დროს თურმე აი ეს ორივე ტრანსპორტი აღწევდეთ. ეს ფოტო ჩემთვის ძალიან დიდი მნიშვნელობისაა, ძალიან უნიკალურია და ძალიან მიხარია და ამ ფოტოს ყოველთვის შევინახავ და ყოველთვის სიამოვნებით შევხედავ მას. ჩვენ გვიხარია აი ამ ტექნოლოგიასთან ახლოს მისვლა, მასში ჩაჯდომა, მისი ცეირნობა, იმიტომ რომ ჩვენ ვიცით, არ გაივლეს ძალიან დიდი დრო, ეს არ იქნება 10, 20, 25 წელი, ეს იქნება ძალიან ხელშესახებად ახლოს დრო, როდესაც მართლა ჩავწერით აი ამ ტრანსპორტში, მართლა რეალურ ქსელზე ვიმგზავრეთ. ამის საფუძველს გვაძლევს ის, რომ არაბეთში, არაბეთის საემიროებში, არაბეთის ემირატებში შენდება რეალური გზები, მეგობრებო, რეალური სატრანსპორტო გზები, SkyWorld Community, SkyWay სატრანსპორტო გზები. ამ შემთხვევაში აქ ნაჩვენები მაქვს შარჟაში მშენებარე ინოვაციური ცენტრი, რომელიც ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე შენდება, მაგრამ აქ ასევე, დუბაიში ასევე, მაღალსართულიან შენობებს შორის და კიდევ რამდენიმე ადგილზე არის დაპროექტებული და დღეს მდგომარეობით მშენებლობის პროცესშია ეს ჩვეულებრივი რეალური გზები. აი, როდესაც ეს რეალური გზები საბოლოოდ ჩაბარდება და როდესაც აი ეს უნიკალური ტრანსპორტი რეალურ მდგომარეობაში გაივლის იქ, როდესაც ჩვეულებრივი რეალური მგზავრი ჩაჯდება აი ამ ტრანსპორტში და იმგზავრებს, ეს იქნება უნიკალური შემთხვევა, ეს იქნება მთელი მსოფლიოსთვის ძალიან დიდი მაჩვენებელი, დიდი გამოძახილი, რომ აი ასეთი ტრანსპორტი, აი ესეთ ეკოლოგიურ მდგომარეობაში, ასეთ ეკოლოგიურად რთულ პირობებში, ვიცით აქ რა კლიმატური ზონაც არის, თუ კი აქ ასეთი დაფუძნება პოვა, ეს ნიშნავს, რომ ყველა კლიმატურ ზონას მოერგება ეს ტექნოლოგია, ყველა ქვეყანაში წარმატებით დაინერგება, ყველა ქვეყანაში იქნება რეალური ფასები, რეალური მშენებლობები და რომ აი ეს დუბაი და ამერიკის უნივერსიტეტის ბაზაზე აშენებული ინოვაციური ცენტრი და ეს გზები, დუბაიში რეალური გზები გახდებიან ავანპოსტი მთელი მსოფლიოსთვის, რომ დაინახოს SkyWay სატრანსპორტო საშუალებების სიკეთე, მისი უნიკალურობა, მისი ყოველმხრივი შესაძლებლობა და ის ადვილად დაინერგება შემდეგ ყველა ქვეყანაში ჩემი აზრით და არა მარტო ჩემი აზრით, ამას სპეციალურად ძალიან ბევრი ექსპერტი ამბობს, ამას ძალიან ბევრი SkyWay ტექნოლოგიის ცოდნე ადამიანი ეყრდნობა აი ამ მოსაზრებას. დუბაიში ყოფნის დროს ჩვენმა გუნდმა, აი აქ არის ჩვენი გუნდი გამოსახული, საქართველოს გუნდი და სხვათა შორის წეღან ჩავსა მე რამდენიმე ვიდეო, სადაც იყო დუბაის შესახებად ვიდეო მასალა მოყვანილი და აი ამ ვიდეო მასალაში კარგად ჩანს ის სიხარული, ის მდგომარეობა, რაც ადამიანებს ახლოს ერთმანეთთან და რაც აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას გზას გაუკვლევს. აი ეს ჩვენი გონდი აი ასე არის აქ წარმოდგენილი. ჩვენ ვიყავით რეალური მშენებლობის, რეალურ ქალაქში, რეალურ სივრცეში, SkyWay სატრანსპორტო საშუალებით რეალური მშენებლობის პირველი დამთვალიერებლები შარშან მაინცის თვეში
ეს უნიკალური ფოტოებით მაშინ არის გადაღებული და ძალიან ბევრი უნიკალური ფოტო და ვიდეო მასალა გადაღებული, რომელიც ალბათ შემორჩება ისტორიას, რადგან ისინი ნამდვილად ისტორიული ფოტო და ისტორიული ვიდეოა. იმის გარდა, რაც ახლა მოგახსენეთ, მე SkyWay-ის სატრანსპორტო საშუალებები, ეს არის არა მხოლოდ ტრანსპორტი, რომელიც გადაწყვეტს და გადაიყვანს ქსაურებს, არა ჩემეგობრებო, ბატონი ანატოლი იუნიცკი მუშაობს სხვა გლობალურ პროექტებზე, თუნდაც ასეთი პროექტი არის უნიკალური ნაყოფიერი გრუნტების მშენებლობა და ეკოსახლები, რომელშიც ადამიანი ცხოვრებს ჩვეულებრივ ეკოლოგიურად სუფთა მასალების განაჩენებულ შენობებში, ეკოლოგიურად სუფთა გრუნტის პირობებში მოყვანილ საკვების პროდუქტებში და ნარგავებში. ეს უნიკალური შესაძლებლობებია, მეგობრებო, და კიდევ ყველაზე მთავარი, რაც იქნება დაგვირგვინება აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას, ეს არის ხაზოვანი ქალაქები. ხაზოვანი ქალაქები იქნება უდიდესი სიტყვა, უდიდესი გამოძახილი, ეს იქნება ახალი სიტყვა მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში და მსოფლიოს ურბანულ განვითარებაში აი ეს ხაზოვანი ქალაქები იქნება ის მნიშვნელოვანი ადგილები, სადაც ადამიანი შეძლებს ძალიან სუფთა ეკოლოგიურ გარემოში თანაცხოვრებას და არ მიაყენებს ზიანს ეკოსისტემას, ცხოველებს, ფრინველებს, ფლორას და ფაუნას, არანაირ ზიანს არ მიაყენებს. ეს იქნება ჰარმონიული ცხოვრება ბუნებასთან ადამიანებს. მაშასა მეგობრებო, ჩვენ მივედით იქამდე, რომ ძალიან მოკლედ უნდა დავახასიათოთ ეს ტრანსპორტი. რა არის SkyWay-ის სატრანსპორტო ტექნოლოგია? ეს არის ინოვაციური, ეს არის მეორე დონის ტრანსპორტი, ჩქაროსნული, ჩქარები, ჩქაროსნული, უსაფრთხო, ეკონომიური, როგორც აშენების, ასევე მოხმარების მხრივ, ადვილად ინტეგრირებადი, ეკოლოგიურად სუფთა და ადამიანის ჯანმრთელ ცხოვრებაზე მრგებული და მისთვის მეტყოლი. გარდა იმისა, ჩემო მეგობრებო, რომ ჩვენ აი ეს სლაიდები უნდა გაგვიარა და უნდა ქვენახა ის სიკეთე და ის მნიშვნელობა აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის, აქ მას მოკლედ მოყვანილი მე ფინანსირება. რა თქმა უნდა, ფინანსირებას უნდა ეთქვამდეს ბიზნესად ეს თემა, მაგრამ ამჯერად დრო გამეპარა. ამჯერად ვიტყვი, რომ აი ეს სატრანსპორტო კომპანიის განვითარება 2014 წლიდან 2020-მდე დაყოფილი იქნა 15 ეტაპად. ეკოტექნოპარკის მშენებლობის დროს და აი ამ სატრანსპორტო საშუალებების სერტიფიცირებისთვის ზუსტად იყო საჭირო ძალიან დიდი თანხები, კოლოსალური ფინანსები, კოლოსალური თანხები, რომელიც კომპანია მოიზიდა კრაუდინვესტინგის მეთოდით, ანუ სახალხო დაფინანსების მეთოდით. მეგობრებო, ჩვენ გავიარეთ უკვე 13 ეტაპი, დღეს მე-15 ეტაპზე ვარ და თუ უბრალო მათემატიკას მივმართავთ 2014 წლიდან დღემდე, გასული 6 წელი და გავიარეთ 13 ეტაპი, ახლა ერთ ეტაპ ნახევრის განმავლობაში, მაშინ როდესაც უკვე მთელი მსოფლიო იცნობს აი ამ ტექნოლოგიას, როდესაც რეალური ტრანსპორტი შენდება, როდესაც არსებობს სადემონსტრაციო შენები, მოგები, სადაც შეუძლია ადამიანს ჩავიდეს, ნახოს და გაეცნოს ამ ტექნოლოგიას, როდესაც არის უამრავი ფოტო, ვიდეო მასალა და როდესაც არის უამრავი ინფორმაციული საშუალებები, რომელიც აშუქებენ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიას, ეს წარმოიდგინეთ, რომ ეტაპ ნახევარი დაძლევში გაივლის. რა თქმა უნდა, ძალიან ძვირი დროში გაივლის ეს. ჩვენ ვერც გავიგებთ ალბათ ისე გაივლის ეს ეტაპ ნახევარი და ვიქნებით უკვე იმ სიტუაციაში, რომ შესაძლებელი იქნება აი ამ კომპანიის საერთაშორისო ბირჟაზე გასვლა. როდესაც ადამიანი ცდილობს, რომ მოვიდეს აი ამ სატრანსპორტო კომპანიაში, ის რეგისტრირდება, მას ექნება პირადი პლატფორმა, პირადი კაბინეტი, რომელშიც თვალსაჩინოდ არის ნაჩვენები აბსოლუტურად ყველაფერი: ინვესტირება, ინვესტირების საშუალებები, იურიდიული დოკუმენტები, ფინანსური დოკუმენტები, ხელშეკრულებები, განული გზა 2014 წლიდან დღემდე, ყველა ის პროექტები, რაც გააკეთა და რაც შექმნა აი ამ კომპანიამ. იქ ახალ ამბებში შეგვიძლია გავეცნოთ ისეთ მასალებს, თუ რა დაინტერესებას ყოველთვის
სატრანსპორტო ტექნოლოგია მთელი მსოფლიოს მასშტაბით. რამასობრივი ინფორმაციის საშუალებები სხვადასხვა ქვეყნის როგორ განწყობილებით აშუქებენ მას, ჩეულებრივ სახელმწიფოებს შორის როგორ ხდება ამ აზრთა გაცვლა, გამოცვლა, რა მუშაობას ატარებენ თუნდაც Skyways, Skybot კომუნების ხელმძღვანელობა, მისი მმართველობითი საბჭო, მისი დირექტორთა საბჭოს წევრები, რომლებიც კოლოსალურ უდიდეს სამუშაოს ასრულებენ. მეგობრებო, არანაკლებ სამუშაოს ვასრულებთ ჩვენ თითოეულ რეგიონში, თითოეულ ქვეყანაში ის ჯგუფები, რომლებიც ხელს უწყობენ აი ამ სატრანსპორტო ტექნოლოგიის განვითარებას. ჩვენი მხრივ ვართ ეს ადამიანები, რომლებიც ხოლმე ვასწავლთ აი ამ უნიკალურ გამოგონებას. თეორიული შესაძლებლობებიდან პრაქტიკულ შესაძლებლობამდე გადაყვავს ისინი. ჩვენ მოვიზიდავთ ფინანსებს, რომელსაც მე თვითონ ეს კომპანია გამოიყენებს იმ საჭიროების მიხედვით, როგორც არის გეგმით გათვალისწინებული აი ამ თავის 2014-დან 2020 წლამდე განვითარებისთვის. და ჩვენ გვაქვს მე ხო სლაიდი ვითხრათ გავაჩერე, აქ არის სხვადასხვა პაკეტები. შეიძლება დაიწყოს ადამიანმა თანხის ჩადება $500-დან და ავიდეს 50,000 და უფრო მეტ დოლარამდე, 150,000 დოლარიანი პაკეტები და ძალიან რამდენიმე მილიონიანი აქციის შეცვლის პაკეტებიც არის. მაგრამ მე მინდა დავამახლო ეს ყურადღება, დავამახლო ეს ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. იმიტომ რომ ეს კომპანია არის ჩვენი Skyward Commons კომპანია და აი ეს კომპანია არის ადამიანზე მორგებული კომპანია და ის ხელს უწყობს ყველანაირად ადამიანს, რომ განახორციელოს და რეალიზაცია გაუკეთოს თავის ოცნებებს, თავის მიზნებს. აი ზუსტად ნახა, როდესაც მთელი მსოფლიოს კუთხით აი ასეთი თავის უხილავი ვირუსი მთელს მსოფლიოს აყენებს უდიდეს რეკორდი ფინანსურ და ადამიანურ ზარალს, ხო, ადამიანის სიცოცხლე, რამდენი ადამიანის სიცოცხლე შეიწირა აი ამ ვირუსმა, როდესაც ახალ ზარალს აყენებს, როდესაც მთელი ქვეების განმავლობაში ქათიშული იყო ჩვეულებრივი ბიზნესები, სამუშაოები, Skyward Commons-მა გადაწყვიტა ხარში დაუდგეს თავის უკვე ინვესტორებს და მომავალ ინვესტორებს. ჩვენ მე მინდა გითხრათ, რომ არის ორი უნიკალური საქციო პაკეტი. ეს არის ეს პაკეტები არის, მეგობრებო, ორი პაკეტია, ერთი 60-დან დისკონტი და ერთი 100-დან დისკონტი. რას ნიშნავს დისკონტი? აი მაგალითად, როდესაც ვამბობთ ჩვენ, რომ არის საქციო პაკეტი 100-დან დისკონტი, ეს ნიშნავს, რომ $1 ჩვენ ყიდულობთ 100 აქციას, მეგობრებო. როცა წინა შემთხვევაში, სანამ პანდემიის დროს აი ამ უნიკალურ პროდუქტს გამოუშვებდა აი ეს კომპანია, იქამდე ეს $1000 ყოველ შესაძლებელი იყო 31000 წელი. ნუ 1000 წელი კიდე გამატებოდა ბონუსის სახით. სულ 32000 წელი შეიძლება ეკეთა ადამიანს თავისი $1000-ის ჩანდებით, მაგრამ ამ შემთხვევაში ეს არის გასული წელი წარზე აი ეს ახალი საქციო პაკეტი. ერთი წლის განმავლობაში, ამა 12 წლის განმავლობაში ის ძებს $1200 და იღებს ასოციაციას აქციას. თქვენ ვერ წარმოიდგენთ, როგორ მოსწონს ეს ადამიანებს, უკვე ჩვეულებრივი აქციონერები, ჩვეულებრივი ინვესტორები ყიდულობენ ისევ ამ აქციებს. მაგრამ მე მინდა ყურადღება გავამახვილო იმ სტუმრებზე, რომელიც ახლა არიან შემოსულები, ჯერ თუნდაც არ არიან ისინი ინვესტორები და აქციონერები. მინდა მათი ყურადღება მიაქციო ამ საქმეს, ამ კუთხით, რომ ეს საქციო პაკეტი იქნება მხოლოდ 30 იუნიტის ჩათვლით. მეგობრებო, გამოიყენეთ ეს შანსი. ეს შანსი გამოიყენეთ იმისთვის, რომ გაამრავლოთ თქვენი ფინანსური მდგომარეობა, თქვენ საფუძველი ჩაუყაროთ თქვენ მყარ ფინანსურ სიტუაციას. შემდეგ, როდესაც 30 იუნიტი გაივლის, ისევ ჩვეულებრივ დაბალ
აქციანი პაკეტები იქნება შესაძლებელი. მოკლედ, და რატომ? იმიტომ, რომ კომპანია მიდის იქითკენ, რომ სასა უნდა გავიდეს ბაზარზე. სულულებლად ვერ იქნება მაღალ აქციების შემცველი, მაღალი რაოდენობის აქციების პაკეტები. ის უბრალოდ უნდა მიუახლოვდეს ეს თვალს, რომ კომპანია იყოს საერთაშორისო ბირჟაზე. ჩვენ ვიცით, რომ მისი პროგრამით ეს კომპანია როგორც იყო დარეგისტრირებული, ამის კომპანიაში როგორც წერია, პირველივე გასვლის დღიდან მისი აქციის ღირებულება, ერთი აქციის ღირებულება იქნება $1 ტოლფასი. და დღეს თუ ჩვენ ყიდულობ ეს აქციი, $1-ად, 100 აქციას არა, დადგება დრო, როდესაც $1 შევიდნენ მხოლოდ 5 აქციას და უფრო ნაკლებსაც. მაგრამ მე ვიტყოდი, რომ ყველა მომენტში, ყველა დროს ინვესტიცია, აი აქ კომპანიაში ჩაგებული ინვესტიცია, მაინც მომდებიანია მეგობრებო, იმიტომ რომ ეს როდესაც ბაზარზე გავა, მისი აქციების წილი და აქციების ფასი და აქციების მოთხოვნა გაიზრდება იმის შესაბამისად, როგორც გაიზრდება ჩვეულებრივ გზების მშენებლობა და ტრასების მშენებლობა და აი აქ მოძრავი ტრანსპორტის რაოდენობის მშენებლობა და მასზე მოძრაობა. ეს არის უნიკალური საშუალება ჩვენთვის. ნა თქმა უნდა, აქ ჩვენ გვაქვს პარტნიორული პროგრამა, რომელშიც ღებულობენ ადამიანები თავიანთი სურვილის მონაწილეობას. არავინ არ აძალებს მას ნებისმიერ პარტნიორს, რომ მან მიიღოს პარტნიორულ პროგრამაში მონაწილეობა, მაგრამ ეს მას თვითონ ჭირდება, იმიტომ რომ როდესაც შედარებით ნაკლებია ხელფასი, როდესაც ლიური თუ ყოველთვიური შემოსავლები ნაკლებია, ამით ისინი ნახულობენ იმ საშუალებას, რომ გადაიხადონ თავიანთი პაკეტის ღირებულება. ასევე აი გააკეთონ ახალი პაკეტები და გამრავლონ თავისი ფინანსური მაჩვენებელი, თავისი ფინანსები გამრავლონ მეგობრებო. და აქ ჩვენ მე მინდა ვთქვა, რომ სიხარული ძალიან დიდი მონდომები ზეკიდებით ჩვენ ჩვეულებრივ ინვესტორებს, ჩვეულებრივ არამარტო იმ პარტნიორებს, რომელსაც უნდა პარტნიორულ საქმიანობაში მონაწილეობა, არამედ ჩვეულებრივ ყველა ინვესტორს მას ზეხმარებით, მათთან ერთად შეგვიძლია გავიაროთ ეს საკითხები, რომლებიც მათ დაახლოს, რომლებიც მათ მეტ ინფორმაციას მისცემ. აი ამ თუნდაც პირად კაბინეტში მოთავსებული ყველა სიახლის შესახებ გაცნობას. ჩვენ მასთან ინდივიდუალურადაც მუშაობთ და ჯგუფურადაც მუშაობთ. ჯგუფურად ნიშნავს, რომ კეთდება და ტარდება ჩვეულებრივი ვებინარები, ტრენინგები, საუბრები, ერთმანეთს ვხვდებით. თუმცა ეს ბოლო პერიოდი ამ პანდემიის დროს შედარებით ეს შეხვედრები, რა თქმა უნდა, არ იყო მიზან შეწონილი, ამიტომ ჩვენმა საქართველოს ფონდმა დაიწყო ონლაინ შეხვედრები. ძალიან კარგად დაინერგა ეს შეხვედრები. კვირაში რამდენიმე დღე გვაქვს გამოყოფილი, როდესაც ზუმ შეხვედრებით ერთმანეთს, აი ამ ვებინარებს ვატარებთ, ამ პრეზენტაციებს ვატარებთ, ჩვეულებრივ დიაპოლისის ოთახის მეშვეობით. ამიტომ ადამიანები, ვისაც სურს, რომ ინფორმაცია მიიღონ აი ამ უნიკალური კომპანიის შესახებ, არ არიან მეგობრებო ინფორმაციულ ვაკუუმში. მათ შეუძლიათ ძალიან ბევრი საშუალებით მიიღონ ინფორმაცია ამ უნიკალური კომპანიის შესახებ და მოწონების შემთხვევაში გახდნენ აი ამ ერთიანი უდიდესი კომპანიის წევრები და იყვნენ ერთ დიდ ოჯახში, იყვნენ გაერთიანებული, რასაც Skyward Community ქვია. და რაც მომავალი ჩვენს მომავალ ცხოვრებას განსაზღვრავს დადებითად და რაც ჩვენ ძალიან ბევრ სიკეთეს მოგვიტანს, ჯანმრთელ ცხოვრებას მოგვიტანს იმ აურაცხელ სიკეთეს და იმ კეთილშობილური მიზნების გამოწვევას, რასაც დღეს ჩვენ ვემსახურებით და რაც გვინდა, რომ აი რასაც გვინდა, რომ მივახციოთ. მეგობრებო, მინდა გითხრათ, რომ აი ეს თუნდაც ასეთი პანდემია, რომელიც დღეს გვაქვს, ხო, თუნდაც ნებისმიერი ეკოლოგიური პრობლემა, არ ჩერდება ერთ ადგილზე, ერთ კონკრეტულ ქალაქში, ერთ რეგიონში, თუნდაც ერთ ქვეყანაში,
ჩვენ ხომ დედამიწაზე ცხოვრობ ბუნებრივ საზღვრებში. სახელმწიფოებს შორის საზღვრები რა არის? უბრალო ხაზებია, რომლებსაც ადამიანები ამლებენ მხოლოდ, ხო? აი ეკოლოგიურ უბედურებას, ეკოლოგიური პრობლემას თავისუფლად შეუძლია გადაადგილდეს. აი ამ ხაზებზე, აი ამ საზღვრებზე და ერთი ქვეყნიდან მეორე ქვეყანაში თავისუფლად გადავიდეს. ამიტომ მთელი მსოფლიო, მთელი დედამიწის ზედაპირი, მთელი ატმოსფერო უნდა იყოს ეკოლოგიურად სუფთა, ეკოლოგიურად ჯანსაღი, რომ აქ იფუნქციონირებს ჯანსაღმა ურთიერთობებმა, ითხოვოს ჯანმრთელმა ადამიანებმა, ჯანმრთელმა მომავალმა თაობამ. ამიტომ მეგობრებო, აი ეს საკითხი ერთიანად გვახელოთ ჩვენ, ნებისმიერ ადამიანს. ფიქსუ პატარა, სხვადასხვა პროფესიის ადამიანებს, ოჯახის ნებისმიერ წევრს ემიკონგავ, ყველას ჰყავს ჩვენი ოჯახი, ყველას ჰყავს შვილები, მეგობრები, ნათესავები და ჩვენი სულები არ არის როგორ გარემოში ცხოვრობ, როგორ გარემოში იზრდებიან ჩვენი შვილები, ჩვენი მომავალი თაობა. ეს ჩვენთვის პრიორიტეტია დღეს. და წარმოიდგინეთ, რომ აი ამ პრიორიტეტული საქმის გამარჯვება Skyward Omnibus, აი ამ Skyway სატრანსპორტო საშუალების გამარჯვება ასევე იქნება ჩვენთვის დიდი ფინანსების მომზადება და ჩვენერთნაირად კეთილდღეობაში იქნებით, როგორც ჯანმრთელობით და როგორც სუფთა და ეკოლოგიურად ძალიან მომხიბლულ გარემოში ცხოვრობით, ასევე ჩვენი ფინანსებითაც. მეგობრებო, გადაეცით ეს ადამიანებს, გადაეცით, რომ არსებობს ასეთი კომპანია, რომ შეიძლება დღესაც ინვესტირება, რომ შეიძლება ხელის შეწყობა აი ამ კეთილშობილური საქმის. ჩვენ ადრესლებში მახსოვს, მე ძალიან ადრესლებში ეკოლოგიაზე და ბუნებაზე რომ ზრუნავდით, გავდეთ ნერგებს, ხო? ყველას გვახსოვთ ჩემი ასაკის ადამიანებს ის ხედი, როდესაც სამსახურიდან თავისუფლად, ნუ ეს შაბათი დღე იყო თუ არა, მნიშვნელობა რა დღე იყო, გამოვდიოდით და ნერგებს გავდით. მეგობრებო, დღევანდელი ჩვენი ინვესტირები 1000 და მეტი ხის დარგვას ნიშნავს, მეგობრებო, ეს მთელი წყის გაშენებას ნიშნავს, რადგან როდესაც იქნება პრიორიტეტული Skyway სატრანსპორტო ტექნოლოგია, როდესაც უდიდეს დაწევას, რა თქმა უნდა, სხვა სატრანსპორტო საშუალებებს დარჩებიან და იქნებიან, რა თქმა უნდა, არ იქნება მარტო სატრანსპორტო საშუალებას Skyway ტრანსპორტი, სხვა ტრანსპორტებიც იქნებიან, მაგრამ როდესაც სოფიოში დიდ წელს დაიკავებს აი ეს ჩვენი ტექნოლოგია, დამეწმუნეთ, რომ ძალიან გაგემსახდება გარემო, დამეწმუნეთ, რომ ძალიან სუფთა იქნება ეკოლოგია, სუფთა გარემოში იქნებიან და გაიზრდებიან ჩვენი შვილები, გამოიკვებიან სუფთა, ეკოლოგიურად სუფთა კვების პროდუქტები და გარემოს მცენარეული და მცენარეული საფარი, ფრინველები და ცხოველები ამოისუფთავენ, ჩვენ ამოისუფთავთ, მეგობრებო, ჯანმრთელად ამოვისუფთავთ ჩვენ. და ეს არის ჩვენი მიზანი, ეს არის ჩვენი მისია. აი აქეთკენ მიმდივართ, აქეთკენ ზეობნებით ადამიანებს, რომ წამოვიდნენ, გამოყვნენ ჩვენ და მიიღონ ის აქტიური მონაწილეობა, რასაც ჰქვია Skyward Community ინვესტირება და საერთო სახალხო საქმის წესება. მეგობრებო, მე ამით მინდა დავამთავრო ჩემი დღევანდელი გამოსვლა. თუ გეკნებათ შეკითხვები, შეგიძლიათ დავწეროთ ჩატში, აი ეს ელექტრონულ ფოსტაზე შეგიძლიათ მომწეროთ. დამერწმუნეთ, რომ არც ერთი კითხვა არ იქნება უპასუხო, რასაც დღესაც დასწრებთ და აუცილებლად, აუცილებლად მინდევთ აქ დასმულ კითხვებზე პასუხს. ჩემო მეგობრებო, ძალიან დიდი მადლობა. შეგიძლიათ დაწეროთ, შეგიძლიათ გამოთქვათ თქვენი აზრი დღევანდელი პრეზენტაციის შესახებ, შეგიძლიათ თქვათ მოგეწონათ თუ არ მოგეწონათ, შეგიძლიათ ისიც თქვათ, რომ რა არ მოგეწონათ, რომ შემდეგი პრეზენტაციის დროს მე ის ყურად ვიღო და გამოვასწორო. ყველაფერი შეგიძლიათ, ჩვენ ერთი გონდი ვართ, ჩვენ მეგობრები ვართ. მე ხოდა იმით რომ ზოგიერთ თქვენთან და არ ვეცნობ, მე ყოველთვის მეგობრად ვთვლით ჩვენ, ჩემს და ჩემს ახლობლად ვთვლით.
ყველას ჩემო მეგობრებო და ერთ ისობი მექნება როდესაც გაგიცნო ყველას ვინც აი ამ კონფერენციაზე ამ პრეზენტაციაზე დღეს მისმენით ასე მოთმინებით და ასე გულისხმობთ უღრმესი მადლობა შეგიძლიათ დაწეროთ როგორც კითხვები ასევე თქვენი დამოკიდებულება აი ამ პრეზენტაციის მიმართ რა თქმა უნდა მადლობაც მოგახსენიათ ყველას დღეს ვინც აქ ჩემთან ერთად იყავით მეც მადლობა საბატონო მანენე ბატონო დავით თქვენს მხარდაჭერას გძნობდით დღეს ძალიან ადრევე შემოგძანდით და მომეხმარეთ რომ კარგად დამეტეს და ეს ჩემი გამოცდა დიდი მადლობა ну мы хотим вам ехала аз არის მხოლოდ ციფერები და მხოლოდ მართლობა შეგიძლიათ მე ღიას დავტოვებ ოთახს უბრალოდ მიკროფონს და ვიდეოს გავფიშავ შეგიძლიათ დაწეროთ თქვენი კითხვები და თქვენი წინადადებები უღმესი მადლობა მეგობრებო შემდეგ შეხვედრამდე და ვისაუბრებდი რომ მალე მოხდეს ჩვენი შეხვედრა მალე გადაიაროთ აი ამ დემონდა პანდემიან და მალე შევხვდეთ ერთმანეთს რეალობაში. კარგად დაგემოდეთ.